ოპოზიციიდან დავიწყებ მაინც მართველი გუნდიდან რა მოდი ოპოზიციიდან დავიწყოთ იმიტომ პრეზიდენტის პოზიცია მოვისმინეთ უნდა გაიმართოს თუ არა საერთოდ იმიტომ რომ ბევრად უფრო ისეთი კაცრი იყო თქვა ოპოზიციის შეფასებები და სკეპტიკური ამ შეხვედრის მიმართ ფიქრობ თუ არა თავიდანვე რომ თუ შედგა ესეთი შეხვედრა მოკლედ ყველა შემთხვევაში იქნება უშედეგო უნდა შედგეს თუ არა ესეთი შეხვედრა თუ არა საერთოდ საერთაშორისო ცხოვრება სავსეა ასეთი შემთხვევებით რომ ქვეყნის ხელმძღვანელის შეხვდეს თუნდაც მტრული ქვეყნის ხელმძღვანელს მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ უნდა იყოს შეხვედრისთვის ეს უნდა იყოს შეხვედრა იმ თემაზე რომელიც არის პირველხარისხოვანი იმ თემაზე რა თემაზეც უნდა ესაუბროს საქართველოს ხელისუფალი რუსეთის ხელისუფალს აქ არ არის ლაპარაკი წინაპირობებზე წინაპირობების წაყენებაზე შეხვედრის წინ შეიძლება შეხვედრა შედგეს წინაპირობების გარეშე აქ არის საუბარი თემაზე. რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფალი არ უნდა შეხვდეს რუსეთის ხელისუფალს, თუ საუბრის თემა არ არის უპირველესი. დეოკუპაცია ქვეყნის, საერთაშორისო მექანიზმები უსაფრთხოების იმისათვის, რომ სიტუაცია დარეგულირდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ფარგლებში. ეს უნდა იყოს თემა საქართველოს მხრიდან დაყენებული პირველ რიგში რუსეთის წინაშე და სხვა თემებზე საუბარი თუ არა ამ თემაზე. არის აბსოლუტურად გაუგებარი ეს ამ შემთხვევაში იქნება პირიქით სასარგებლო რუსეთისთვის რომ მან წარმოაჩინოს საერთაშორისო ასპარეზზე რომ ჩვეულებრივი ურთიერთობა არის საქართველოსთან business as usual როგორც უწოდებენ იმის გარეშე რომ ეს თავარი საკითხი იქნება განხილული შესაბამისად რადიკალური არ ამგონია ჩვენი პოზიცია იყოს ალბათ ყველა პოლიტიკოსის პოზიცია ყველა ქვეყანაში რომ ტერიტორია ოკუპირებულია ანალოგიური განცხადებები კეთდება ანუ ამის მზაობას ხედავთ ხელისუფლების მხრიდან თუ მე ვერ ხედავ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მე არც წარმომიდგენია რომ სხვა რამეზე გუნდოდეთ ლაპარაკი კი არსებობს ერთი ფორმატი თქვა კარასინი აბაშიძე სადაც ჟენევის ფორმატის პარალელურად შეიქმნა რომელსაც აქვს ასე თქვა დანიშნულება როგორც საქართველოს ხელისუფლება ხსნის რომ ყოფილი საკითხებზე ისაუბროს იგავია მიმოსვლაზე თქვა პროდუქტების შეტანაზე და ასე შემდეგ ეკონომიკურ მხარეზე მაგრამ თუ ჩვენ დაუშვებთ იმას რომ არის შეხვედრა ქვეყნის ხელისუფალს პირველ პირს შორის და რუსეთის პირველ პირს შორის სხვანაირად არ წარმომიდგენია თუ რაზე უნდა იყოს იქ ლაპარაკი თუ არა და საქართველოს დეოკუპაციის საკითხს ეხა პუტინი მზად არის თუ არა ამაზე ისაუბროს ამაზე რა თქმა უნდა მე ჩემი წარმოდგენა მაქვს იმიტომ რომ მოსმენილი მაქვს ჩემი ყურით რომ ისინი არ უშვებენ ამ საკითხზე საუბარს ეს განაცხადა პუტინმაც ეს განაცხადა ძალიან გარკვეულად მედვედევმაც და თქვენ კარგად გაიხსენეთ როცა ეს მედვედევმა თქვა ამას აცხადებს ლავროვიც ისინი საუბრობენ რომ არსებობს რაღაც ერთგვარი ახალი რეალობა და ეს ახალი რეალობა არის ხუთი ქვეყანა ამიერკავკასიაში და არა სამი და აი ამ ახალი რეალობის კონტექსტში ზათარიან ილაპარაკონ სხვადასხვა ასე თქვათ ურთიერთობის მოდელებზე. ეს რა თქმა უნდა ეს საუბარი ჩვენთვის არათუ არაფერს მომცემი არ იქნება, იქნება დამაზიანებელი და ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ერთ-ერთი ფორმატია დარჩენილი ეს არის ჟენევის ფორმატი, სადაც მეგობრების თანდასწრებით საუბრობთ რუსეთზე და ერთადერთი საშუალება არის პოლიტიკური ზეწოლა რუსეთზე იმისათვის რომ მას ესმოდეს რომ რაღაც მომენტში მას მოუწევს ძალიან მაღალი პოლიტიკური ფასის გადახდა იმისათვის რომ ის აგრძელებს ოკუპაციას. ხო, თუმცა ჟენევის ფორმატის ამაზე შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი, რატო ფიქრობთ მე რომ ეს ზარალდება და რატო ფიქრობთ მე რომ საქართველოს პოზიციები ერთი წლის განმავლობაში ამხრივ შესუსტდა და ერთის ხრივ ეს დეკლარირებული მიზანიც იყო ქართული ოცნება ამბობდა რომ მისი მიზანია რომ საქართველოს საკითხი აღარ იყოს დავისაგანი დასავლეთსა და რუსეთს შორის და სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ რომ საქართველოს საკითხის დაბლა და დაბლა ჩამოწევა ხდება ბოლო შემთხვევა რომელიც მე მახსენდება იყო ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი ბაიდენი მიუნხენის შარშანდელ კონფერენციაზე რომელმაც დატოვა სალაპარაკო დღის წესრიგში სასაუბროში საქართველოს საკითხი ამის მერე იმიტომ რომ თვითონ საქართველომ დაიჭირა ასეთი პოზიცია რომ რუსეთმა ნაკლები დარტყმა მიიღოს რომ ნაკლებად გაღიზიანდეს ასე ხსნის ხელისუფლება რომ რუსეთი ნაკლებად გაღიზიანდება თუ საერთაშორისო ასპარეზზე ნაკლებ დარტყმას მიიღებს მე ეს არასწორი მგონია მაგრამ ასეთია გაცხადებული სტრატეგია რომ არ გავაღიზიონოთ ნაკლები დარტყმა მიიღოს საერთაშორისო კომფორტი მიიღოს უფრო მეტი და დისკომფორტი არ მიიღოს და ეს მოგცემს ჩვენ რაღაცა ბენეფიტს აი ესეთი ტიპის პირდაპირ შეხვედრაზე ოდესმე. მე არ მჯერა ამ გზის. არ მჯერა ამ გზის და ვფიქრობ რომ ეს არის სრულიად განწირული გზა, იმიტომ რომ არაფერ შვაში არ არის. პირადი მონაცემები მარგველაშვილის, პირადი მონაცემები ღარიბაშვილის. აქ არის საუბარი. როგორ ფიქრობთ, ვინ უნდა შეხვდეს? იქ გეოპოლიტიკაზე, სადაც რუსეთს თავის ამოცანები და თავის გზა განსაზღვრული აქვს და მის მიზნებში არ შედის, რომ ის
ერთჩვენიერთ დღეს დარწმუნდესო საქართველოს როგორც ნატოს წევრი ქვეყანა, როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყანა, როგორც განვითარებული მეზობელი და როგორც ერთ-ერთი მონაწილე ეგრეთ წოდებული საგარეო პოლიტიკური პლურალიზმის, სადაც ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეზე ყველა ქვეყანა თვითონ ირჩევს თავის გზას. რუსეთს ეს არ უნდა, ეს ღია დეკლარირებული ამოცანა აქვს, მას აქვს გამოქვეყნებული საგარეო პოლიტიკური დოქტრინა და ის ამას, რაც საქართველოს უნდა, აფასებს როგორც ოფიციალურად აფასებს როგორც საფრთხეს. მაგრამ მაინც არსებობს თუ არა რაღაცა უკრაინას როგორც საქართველოს კონდეს დამოუკიდებლობა საგარეო პოლიტიკაში, ამას რუსეთი აფასებს როგორც საფრთხეს და ასეთ ვითარებაში ნაკლები გაღიზიანება რუსეთისა, მე მგონია, არაფრის მომცემი ამოცანა და პირიქით დამაზიანებელი რამ საქართველოს. კარგი, მოდი მოვისმინოთ მართველი გუნდის პოზიციას და გავაგრძელოთ. ბატონო დათო, პრეზიდენტმაც თქვა აქ სტუდიაში, რომ აი იმ მზაობაზე, რაზეც ახლა თქვა ოპოზიციის წარმომადგენელი საუბრობს, მისი აღქმა იყო, რომ თითქოს ეს გზავნილი მიიღო რუსეთმა, იმიტომ რომ მერე მოყვა კარასინის განცხადება, თქვა გიორგი მარგველაშვილის მიერ გაკეთებული განცხადება, სადაც მან თქვა, რომ ძალიან სერიოზულ საკითხებზე თუ იქნება და პრობლემებზე საუბარი, ამ შეხვედრას აზრი აქვს. აღიქვამთ თქვენც ესე, ანუ ფიქრობთ, რომ რაღაც მზაობა რუსეთის მხრიდან არსებობს ამ თემებზე საუბრის დაწყების? თუ რა იყო ეს პუტინის, ასე ვთქვათ, შეთავაზება, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. ჩვენ 2013 წელი ძალიან რთულ გარემოში ძალიან კარგად გავიარეთ ამ თვალსაზრისით. ჩვენ დეკლარირებული ქონდა 2 წელიწად ნახევრის წინ, როგორც კი შეიქმნა პოლიტიკური ალტერნატივა ივანიშვილის ხელმძღვანელობით. საქართველოს არჩევანი არის ევროპული და ევროატლანტიკური. რუსეთთან მეცადოთ დავალაგოთ ურთიერთობებს. სულიად ნათელი იყო. არჩევანი არის ევროპული, ევროატლანტიკური. ამას ხელი რომ ვერ შეუშალოს ან შევამციროთ ხელშეშლებს, ადო დავალაგოთ ურთიერთობა რუსეთთან. ამას ჩვენ ვახერხებთ. ჩვენ 2013 წელს ძალიან კარგად გავიარეთ მთლიანად ქვეყანამ. ასოცირების შეკულების ეს ეტაპები, პარაფირება ვილნიუსში მოხდა. 3 სექტემბერს ჩამოგვჭა ჩვენ სომხეთი. ფეხდაფეხ მოყვებოდა. ნოემბერში წელს მოლდოვაში არჩევნებია. დღეს რომ არჩევნები გამართოს, დაახლოებით თანაფარდობა ლიბერალურ კოალიციასა, რომელიც დღეს მართველობაშია და კომუნისტებს შორის ყოფილ პრეზიდენტ ვორონინის ხელმძღვანელობით. და იმედი მაქვს, რომ მანამდე მოესწრება მოლდოვასთანაც ხელმოწერა. ჩვენ ეს პრობლემები არ აქვს. საქართველოს ამაზე ილაპარაკა პრეზიდენტმა თქვენს ეთერში. არის სრული პოლიტიკური კონსენსუსი საქართველოს პოლიტიკურ ძალებში, პარლამენტში და ჩვენს საზოგადოებაში. არის მზაობა, ერთიანობა ამ თვალსაზრისით, რომ ჩვენი არჩევანი არის ევროპული არჩევანი, ევროატლანტიკური. რა შეხება რუსეთის მზაობას? მათი მხრიდან თუ ჩანს მზაობა ამ თავარ პრობლემებზე საუბრის? მე არ ვაუბრალოებ რუსეთის შესაძლო ხელშეშლის ბერკეტებს, მაგრამ ის მაინც გაცილებით ნაკლებია ვიდრე ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში, რომლებმაც ჩვენთან ერთად დააპირა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებისაკენ სვლა. ჩვენი ძალა ამ თვალსაზრისით მეტია. მეორეც, მე ყოველთვის ვამბობდი, აი ახლა ამ კრიტიკულ ვითარებაში უკრაინაში მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინაში შედასავლი არჩევანი, ევროპული არჩევანი გამოიმარჯვებს, მაგრამ არის შეფერხებები. უკრაინაში წდება უკრაინელი ხალხის ბედი. საქართველოს ბედი წდება საქართველოში. საქართველოს ბედი მე ყოველთვის სკეპტიკურად უყურებდი ნებისმიერ თეზის წელ შარშან 20 წლისინ, 30 წლისინ, რომ საქართველოს ბედი სადმე სხვაგან წდება. უბრალოდ არის ხელშემწყობი საგარეო ფაქტორები და ხელშემშლელი საგარეო ფაქტორები. ევროპული და ამერიკული ფაქტორი არის ხელშემწყობი ფაქტორი, რომელიც დღეს გაცილებით ძლიერია, ვიდრე ხელშემშლელი რუსული ფაქტორი. ოლიმპიადის მერე ამ ფორმით იქნება თუ იმ ფორმით იქნება, ეს შეხვედრა რაიმე ტიპის საფრთხეების გაჩენა, რაღაცა მართლმართების პოლიტიკის გააქტიურება თუ რაიმე სხვა ფორმით, ჩვენ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, მაგრამ ჩვენ არჩევანი გაკეთებული გვაქვს და კარგად ვიყვებით ამას. ეხლა რა შეიძლება შეხვედრა? უშუალოდ შეხვედრა ამაზე რომ უშუალოდ შეხვედრა შესაძლებლობა გაჩნდა ამ შეხვედრას. შესაძლო, რა თქმა უნდა. როგორც ქართული მხრიდან, ისე რუსული მხრიდან ხელისუფალთა დონეზე
მინიშნებები გაკეთდა და ეს არის ხო მოულოდნელი ერთჯერადი განცხადება ილაპარაკა ამაზე პრეზიდენტმა იყო ეს მინიშნებები რომ შესაძლებლობა ამ შეხვედრის შეიძლება იყოს და დღეს გვაქვს ვითარება როცა ორივე მხარე ადასტურებს ამის შესაძლებლობას ჯერ არაფერი გადაწყვეტილი ხო და არაფერი გადაწყვეტილი არ არის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე ამ დარჩენილ პერიოდში თქვა და აგვისტომდე სავარაუდო შეიძლება თქვა ნუ აგვისტოზე არის უფრო ლაპარაკი და არა იქეთ ამდე სექტემბერზე იყო ლაპარაკი აი ამ პერიოდში რაც უფრო მეტი ბერკეტი გაჩნდება რუსეთის ნეგატიური ფაქტორის შემამცირებელი არის ეს სტრატეგიული თვალსაზრისით უკეთესი და მათ შორის ეს შეხვედრა თუ შედგება ის გარკვეულ დროს მოგვაგებიებს რაღაცა თუნდაც მცირე იმედებს გააჩენს საფრთხეს შეგვიმცირებს ეს სწორი გადაწყვეტილება იქნება ამიტომ ეს ერთიან კონტექსში განიხილება ჩვენ რა თქმა უნდა არ ველოდებით იმას რომ რუსეთის მხარე რუსეთის ხელისუფალი იტყვის რომ უი ჩვენ ახლა შეიძლება რაიმე ფორმით გადავხედოთ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის აღიარებას მეორე მხრივ რუსეთის მხარე რა თქმა უნდა არ ელოდება იმას რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფალი დაუშვებს რემედაცმობას საკითხზე რაიმე სრულებებს იმიტომ რომ ეს არის ჩვენი კანონმდებლობით განსაზღვრული ეს არის ევროპული პოზიცია ეს არის ევროკავშირის პოზიცია ამერიკის შეერთებულ შტატებს ეს მოცემულობა მაგრამ საჭიროება იმისა რომ ჩვენ ვილაპარაკოთ შეხვედრის შესაძლებლობებზე არის რაც შეეხება კარასინი აბაშიის ფორმატი წარმატებულია ჩვენთვის ეს ფორმატი და კარგია ეს პროდუქციის შესვლა ასობით მილიონის პროდუქცია შესული ეს ავიამიმოსვლა ასობით ათასი ჩვენი მოქალაქე თუ ჩვენი თანამემამულე რომელიც რუსეთში ცხოვრობს კარგია პირდაპირ ისი თუ ჩამოვა საქართველოში და გაფრინდება საქართველო და რუსეთთან ეს ხელშემწყობი არის ჩვენ უყურებთ რუსეთთან ურთიერთობებს აი ამ უახლოესი თვეების განმავლობაში რომ შევამციროთ მათგან საფრთხე ჩვენი სტრატეგიული არჩევნების უზრუნველყოფისთვის. კარგი, ძალიან ბევრი წელია ესეთი შეხვედრა არ შემდგა რა თუ შედგა. აქვს თუ არა მნიშვნელობა ვინ შეხვდება? ამაზეც კეთდებოდა განცხადებები თქვენი პოზიციაც მინდა მოვისმინოთ და რა თქმა უნდა თქვენი მინდა რომ მე თქვენი გუნდის წევრი ამბობდა რომ გუნდურად გადავწყვიტავთო. უნდა შეხვდეს პრეზიდენტი თუ პრემიერი? ო სანამ უშუალოდ ამ საკითხზე გადავალ მცირე დამატება მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმას რომ რუსეთს ბევრად ნაკლები ბერკეტი აქვს საქართველოს შემთხვევაში ვიდრე უკრაინის შემთხვევაში და წლების განმავლობაში აი ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს ბერკეტები ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო მცირდებოდა 2007 წელს პრაქტიკულად ნულამდე დავიდა შესაძლებლობა რუსეთის მხრიდან ენერგეტიკული ბერკეტებით საქართველოს დაშანტაჟებისა ეკონომიკური ბერკეტებიც მინიმიზებულია რუსეთის მხრიდან საქართველოს დაშანტაჟებისა სერიოზულ საფრთხესას თქვა რუსეთის მხრიდან საქართველოს ეკონომიკურ ზდას იციან რომ ვერ შეუქმნიან დარჩენილი არის ძალიან უხეში გზები ანუ ეგრეთ წოდებული soft power რბილი ძალის რესურსები თითქმის ამოწურულია თუ არა ისევ შეტრიალება ამ ერთი წლის განმავლობაში დაშვებული რუსეთის მხრიდან რუსეთმა ცალმხრივად თქვა შეწყვიტა ჩვენი პროდუქციის რუსეთის ბაზარზე დაშვება, შემდგომ დაუშვა და ერთადერთი რაც შეიძლება გააკეთოს ისევ შეწყვიტოს, მაგრამ ესეც არ იქნება ასე თქვა დამანგრეველი საქართველოსთვის, ასე რომ ესმით რომ ბევრად ნაკლები ბერკეტი აქვს საქართველოს წინააღმდეგ და ეს წლების განმავლობაში ძალიან დიდი შრომით არის მიღწეული, რომ ეს ბერკეტები არის საქართველოს მიმართებაში მინიმიზირებული. ეს ერთი მე მეორე ვიტყვი რომ უკრაინასთან დაკავშირებით იმაშიც დაგეთახმებით რომ საქართველოს ბედი საქართველოსში წყდება მაგრამ ძალიან ბევრ რამეს აქვს მნიშვნელობა ცუდი რაღაცები არ ხდება სწრაფად და საქართველოს ხელისუფლება ნამდვილად არ გამოვა და არ იტყვის და ვერ იტყვის იმიტომ რომ აქაც ორმხრივი თუ მრავალმხრივი პარტიული და ზეპარტიული საზოგადო კონსენსუსი გქონდა ჩვენი გზა არის დასავლეთი მაგრამ ცუდი რაღაცები ხდება ნელ-ნელა ვთქვა როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამოდის მიუნხენის კონფერენციაზე და ამბობს რომ უკრაინასთან დაკავშირებით ევროკავშირმა და რუსეთმა უნდა მოილაპარაკოს ის ფაქტიურად ადასტურებს რუსულ ვერსიას სამყაროს მოწყობისა რომ რუსეთს აქვს უფლება სხვა ქვეყნის გეოპოლიტიკურ არჩევანზე
აწარმოოს მოლაპარაკება ევროკავშირთან. ეს არის თავისთავად ის, რაც რის გამოც რუსები ოპტიმისტულად არიან, ზე ოპტიმისტულად განწყობილები, იმიტომ რომ საქართველოს მიმართებაში თვლიან, რომ ეს სიღრმისეული პოლიტიკური მესიჯია, მე ამას უფრო არ ვიცი. უფრო გამოუცდელობას მივაწერდი, ანუ უბრალო უცოდინარობას კონტექსტისას, როცა პრემიერ-მინისტრი გამოდის მიუნხენის კონფერენციაზე, მე არ მგონია ბატონი დავითი გამოსულიყო საერთაშორისო კონფერენციაზე და ეთქვა, რომ რუსეთმა და ევროკავშირმა უნდა მოილაპარაკონ უკრაინის გამო. ეს არის აღიარება, ეს არის აღიარება, აღიარება გავლენის სფეროების კონცეფციისა, რაც არის დაუშვებელი, ასეთი რამ მან არ უნდა გააკეთოს, ასევე ძალიან ბევრი სხვა მნიშვნელოვანი შეცდომა დაუშვა მიუნხენში გამოსვლისას, მაგრამ დავიტოვოთ იმედი, რომ საგარეო პოლიტიკური დეკლარირებული კურსი დასავლეთისკენ არის იმდენად, ასე ვთქვათ, მკაფიორო, აქ რაღაცა ესეთი ძვრები არის. კარგი, მოდი ბატონი დავით სპასი, ამაზე მოვიცი, უნდა გავაგზავნოთ. უნდა შეხვდეს პრეზიდენტი თუ უნდა შეხვდეს პრემიერ-მინისტრი, ხო? ხო, არა, ამას მე არ მგონი, აქ ცოტა რაღაც არაჯანსაღ დავასხედავთ ამასთან დაკავშირებით. ვისი შეხვედრას დაანონსებულია, ის შეხვდეს, ალბათ იმედია, საქართველოს გზავნილის წამღები და რუსეთის გზავნილის სწორედ მომყოლი ქვეყანაში ერთიც არის და მეორეც, როგორც ჩამოყალიბდებიან, ასე ვთქვათ, საქართველოს კონსტიტუციით სახელმწიფოს მეთაური არის პრეზიდენტი და ლოგიკური იქნება, რომ პრეზიდენტს შეხვდეს და საუბარი გამართონ. Ну, თუ პრემიერ-მინისტრი აქვს ასევე სურვილი, რომ შეხვდეს პუტინს, ჩვენი პოზიცია მხოლოდ ერთი არის, რომ შეხვედრა, იმიტომ რომ რუსეთს კიდე უფრო შეუმსუბუქდეს საერთაშორისო ზეწოლა და რუსეთს მიეცეს საშუალება უთხრას დასავლელ, ასე ვთქვათ, მათთვისაც კონტრაჰენტებს, ასე ვთქვათ, ხო, ვისაც ესაუბრებიან, რომ ჩვენ ხვდებით საქართველოს, მხოლოდ ამისთვის არა. როგორც ერთს, ასევე მეორეს უნდა ვალდებულება თქონდეს, რომ საქართველოს კაფიო გზავნილი წაიღოს, რომ საქართველო რუსეთის ურთიერთობების გაგრძელება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ რეალობა იქნება ის, რასაც მთელი მსოფლიო აღიარებს და არა ის რეალობა, რომელსაც აღიარებს მხოლოდ რუსეთი. კარგი, ვინ უნდა შეხვდეს? ეს არის გადამწყვეტია მნიშვნელოვანი მართველი გუნდისთვის, ბატონო დათომ, რომ დაისვა ესეთი საკითხი. დღეს ეს საკითხი რუსეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ სურვილის შემთხვევაში მზად არის შეხვდეს საქართველოს პრეზიდენტს. საქართველოს პრეზიდენტმა ნახევარი საათის წინ თქვენს ეთერში ილაპარაკა მის შესაძლო შეხვედრაზე რუსეთის პრეზიდენტთან. ხუბუტია, როგორც შევატყვე მე გულშემატკივრობს პრემიერის შეხვედრას. ხო, არა, იგი ვიცე-პრემიერმაც გააკეთა განცხადება, მე მითხავ, რომ კახი კალაძე მოს შესაძლოა შეხვდეს პრემიერის და პრეზიდენტს. ამიტომ გაგიგმები ექნება ხუბუტიას პრაქტიკოსი კაცი. ამიტომ ეს არ განიხილება დღეს ეს საკითხი, დღეს ჯერ არ დგას ის ეს რიგში შეხვედრა, საერთოდ როგორ იქნება, რა ფორმატის იქნება, რა თემებზე იქნება ლაპარაკი. ამიტომ ეს არ არის თემა. დაანონსებული ეს არის, ჩვენთვის თუ მისაღები იქნება შეხვედრა, ეს შეხვედრა შეიძლება იყოს ამ ფორმატში, შეიძლება იყოს იმ ფორმატში, ეს რაიმე და ფიქრობთ, რომ აქვს თუ არა მშობა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე უნდა შედგეს თუ შემდეგ? შესაძლოა ამ კონტექსტშიც იყოს გადამწყვეტი, არ ვიცი, მადა. არა, გადამწყვეტი არ იქნება არც შეხვედრა და არც შეხვედრის გადადება. შედგება, ვერ შედგება სხვა, მაგრამ თუ ასოცირების ხელშეკრულების პროცესში ჩვენ დავრჩით ლიდერი ქვეყანა მეექვსეულიდან დღეს, იმიტომ რომ ბელორუსი დავიდანვე გამოერიცხა, აზერბაიჯანი ესეთ უფრო ზომიერ პოზიციაზე იყო, სომხეთი აგერ ჩამოგჩა 3 სექტემბერს, უკრაინაში ეს ამბებია, შიდა პოლიტიკური კონსენსუსი და საზოგადოებრივი კონსენსუსი არ არის, თუმცა ვიმეორებ დარწმუნებული ვარ, რომ ეს შეფერხება გადალახული იქნება. მოლდოვაც მოასწრებს ჩვენთან ერთად, თუმცა მას რჩება პოლიტიკური საზოგადოებრივი ძლავრი, არ ვიტყვი ანტიევროპული, მაგრამ არაევროპული რაღაცა ხედვებიც და რუსეთის ბერკეტები იქ საკმაოდ დიდია, ბევრი თვალსაჩინო. ამიტომ ლიდერი ქვეყანა ვარ ჩვენ ევროს კავშირში. ანუ თქვენ რისკებს ვერ ხედავთ, რომ იგივე მოხდეს რაც უკრაინაში, თქვა და პრეზიდენტი საუბრობდა სინთქისის გარანტებაზე, რომ ხელმოწერა ვერ შედგეს ამას გულისხმობს. იმ ტიპის რისკები, რომ უკრაინაში მიმდინარეობს ბოლო 2 ათეული წელიწადია ამ ქვეყნის ერთიანად ჩამოყალიბების პროცესი, რომელიც წარმატებულად, მაგრამ დიდი რაღაცა პრობლემების თანხლებით მიმდინარეობს, რომ დასავლეთი, აღმოსავლეთი უკრაინა, ბევრი ფაქტორი არის იქა. და
Ucrainul politicuri elita, informis tu, informis, a cararii, mholod, politicuri orientirebe, vin da sau letisken, vin rusetisken, icaris, politicuri clasii, lumeltanați, specificuri romestat, specificuri urtiertobebi, rusetan, business politicuri urtiertobebi, da se șede. Bevri problema aris, ica, politicuri romestat, problema aris, da se șede. Საქართველოში ამის საფუძველი არ აქვს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა ვთქვათ, რომ არიქა რუსეთი ვერაფრით ვერაფერს ვერ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად, ჩვენ ვართ რეგიონში. ე ძალიან წარმატებული ვიზიტი ჰქონდა პრეზიდენტს აზერბაიჯანში. ექნება ამთვის ბოლოს გონითვის ბოლოს ვიზიტი მას სომხეთში. ჩვენ მუდმივი კონტაქტები გვაქვს, ყველა ხელისუფლება ამას აკეთებდა, რომ საქართველო ყოველთვის ახერხებდა, რომ ორივე მეზობელთან სამხრეთ კავკასიაში ქონოდა კარგი ურთიერთობა. ეხლაც იქნება ვიზიტი სომხეთში, ეს სწორია, კარგია, მაგრამ სომხეთ-აზერბაიჯანის ურთიერთობებში დაძაბულობის ესკალაცია არ შედის არანაირად, არასოდეს საქართველოს ინტერესებში, განსაკუთრებით ახლა არ შედის ჩვენს ინტერესებში. და თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ გუმრის რუსული ბაზა გაზრდილია, პრეტენზიები გამოცხადებულია და ასე შემდეგ, არის რაღაც ესეც ყურადღება მისაქცევია, მაგრამ ჩვენ გვაქვს სრული შესაძლებლობა, რომ ძალიან მალე არა მარტო ასოცირებს ხელშეკრულებას მოვაწეროთ ხელი, გაცილებით მნიშვნელოვანია დროში. ეს სტრატეგიულია და ძალიან კარგი. ვიზების ლიბერალიზაცია. ჩვენ 2015 წელს რეალური შანსი გვაქვს უვიზო მიმოსვლის ევროკავშირთან. ჩვენ რეალური შანსი გვაქვს 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, რომელიც არალეგალურად ცხოვრობს, ნახევრად ლეგალურად ცხოვრობს ევროკავშირის ქვეყნებში. ამ და ისინი არჩენენ ოჯახებს აქ, მათი მდგომარეობის კვეთრი გაუმჯობესების და ეს მნიშვნელოვანი წარმატება იქნება. ამ კონტექსში განვიხილავ მე რუსეთის პრეზიდენტთან შესაძლო შეხვედრას. ხელი ვერ შეგვიშალა სამ პროცესში. გასაგებია. საგარეო პოლიტიკაზე დავამატებ უბრალოდ მეტის შანსიც გვაქვს, ნუ ასოცირების ხელშეკრულება გარკვეული ამბავია უკვე და დიდი წარმატება არის. 90% გზისა გავლილი იყო უკვე, როცა ახალი ხელისუფლება მოვიდა, არ მინდა დაუკარგო ტექნიკური სამუშაოც და ეს მიყვანა ვარშავის სამიზე იქნა გადაწყვეტილი, რომ მიღებული პარაფირება მოხდებოდა ვილნიუსის სამიზე. პარაფირება მოხდა, ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, მაგრამ კიდევ წინ უნდა გადავდგათ ნაბიჯი და ამის შესაძლებლობებიც იხსნება. მაგალითად, იგივე მიუნხენის კონფერენციაზე ახლა რუმინეთის პრეზიდენტმა და ის ხოლოს იყო მეგობარი საქართველოს და უფრო წინ მიდის, ასე ვთქვათ, ჩვენ დასავლელ პარტნიორებში, ვიდრე შეიძლება ასევე სხვა ჩვენი მეგობრები, ბატონო ბასესკუმ თქვა, რომ ასოცირების ხელშეკრულებაში, ან ასოცირების ხელშეკრულებასთან ერთად, შეიძლება უკვე ევროკავშირმა ისაუბროს იმაზე, რომ წევრობის პერსპექტივაც ძალიან არტიკულირებულად და გასაგებად ჩაწეროს, ჩადოს იმ მოლაპარაკებათა პაკეტში, რომელიც ჩვენ გვაქვს ევროკავშირთან. და ბატონმა ფულემაც ეს გაიმეორა, პირდაპირ კითხეს ბატონ პრემიერს ღარიბაშვილს, რომ ხედავთ თუ არა ამ გზაზე პერსპექტივას, ხედავთ თუ არა სინათლეს გვირაბის ბოლოს და მან სამწუხაროდ ვერ გაიგო რაზე არის საუბარი, ანუ აქტიურად არ დაუჭირა მხარი იმას, რომ გარდა ასოცირების ხელშეკრულებისა ჩვენ კიდე წინ გადავდგათ ნაბიჯი და ინფორმაცია მეტი მაგამ საკეთში. კი ბატონო, შეგიძლიათ გასცეთ პასუხი და მე უკვე შიდა პოლიტიკაზეც მინდა რამდენიმე კითხვა მოვასწრო. დაასრულეთ უპასუხეთ და ამიტომ ვამბობთ რომ დაუმშვენებლად. ამიტომ ვამბობთ რომ და მაყურებელს ძალიან კარგი საუბარი იყო. ამ თვალსაზრისით ძალიან კარგად გაიგო პრემიერმა და ეს შემოთავაზებები ჩვენ ძალიან კარგად ჩვენს ხელისუფლებას გვაქვს გააზრებული, რომ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა, ჩვენ გვიჩნდება რეალურად შანსი, რომ სამი ხუთი წლის განმავლობაში დავიწყოთ ჩვენ ეს პროცესი. ამიტომ აბა ახლა გვინდა ევროკავშირი და ვერ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, საქართველოს დღევანდელი პრემიერი ისეთი გამოცდილების მქონე ვერა, როგორიც იყო ახალგაპრეზიდენტებული სააკაშვილი, როცა პუტინს თვალებში ჩახედა და ასეთი დემოკრატი ევროპაში არ მიპოვიეო,
აჭრელებული იყო რუსული პრესა 2004 წლის აპრილში, როცა ეს მოსკოვში არის. არ მახსენდება დემოკრატიული. ბატონ დავით. ესე იგი ეს პრემიერის რაღაცა შეგნებული და ტრუიანური ნაბიჯი იყო, არ დაუჭირა იმ დისკუსიაში მხარს. ძალიან კარგად დაუჭირა. იმ დროს მიცა ამერიკულ კომპანიას, ტელეკომპანიას. სხვა სხვა ინფორმაცია გვაქვს ესე. არა, რა ინფორმაცია ხა ეს? ყველაფერი ღიათი ხო მიუხედავად კონფერენციაზე ხდებოდა, ტრანსლირება ხდებოდა. ინტერვიუ სადაც რუსეთზე ელაპარაკა და ოკუპაცია ეს რა ეს ნორმალური ამბავია. გასაგებია თქვენი კოალიციური დავასრულოთ, მოდი გასაგარო პოლიტიკაზე რომ მე რაღაც არა არა ჩვენი შიდა პოლიტიკასაც შევეხო ბოლო კითხვები და დრო ცოტა გრჩება. რომ არ ვიყოთ არაკორექტული. თქვენგან გასწვევთ. ეს ისეს ვალდებულება ეხა ზედმეტად. კარგი, ევროპისკენ თავარგზაზე დემოკრატიული ღირებულებები პრეზიდენტი საუბრობდა და ყველა მიცით ეს ამის ერთ-ერთი გარანტი არის ხოლმე არჩევნები, წინ თვითმმართველობის არჩევნებია ოპოზიციას დღესაც ქონდა უკვე განცხადებები გაკეთებული, მაგრამ და მინდა იმ თვითმმართველობის თემასაც შევეხო და უნდა დავასრულოთ. ისევ თქვენგან დავიწყებ ამ შემთხვევაში, ოპოზიცია აღიქვამს ამას ზეწოლად ამ დაკავებებს და პირდაპირ უკავშირებს არჩევნებს. ელოდებით შვიდ არჩევნებს ამ ფონზე. ტრიგიო მარგველაშვილი ამბობდა, რომ არ უნდა იყოს URS 2013-2014. სამწუხაროდ არ ველოდებით შვიდ არჩევნებს, იმიტომ რომ ძალიან თქვათ მარტივი ტაქტიკა ჩანს ყველა ეს ადამიანი, ვინც ახლა თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს პროცესი შეგინდ პარტიული პრაიმერების, რაიონული ორგანიზაციების, ასე თქვათ, გადაწყობის, გაძლიერების. ყველგან სადაც ჩვენ ადამიანები, რომლის ეფექტური მუშაობის იმედი გვაქვს, წავაყენეთ ყველგან ასაკმე აღძრული და 4 ადამიანი დაიჭირეს, აგერ ხონში დაიჭირეს 2 ადამიანი. 4 წლის წინ რაღაც აბსოლუტურად გაუგებარი ბრალდებას ედავებიან, რომ მოჭრილი შეშა უკანონოდ, რომელიც გამგებობას გადაეცა, ამათ ხალხს დაურიგეს, რაღაც ერთ სამას ადამიანს. ანუ პოლიტიკურ ზეწოლად არის. პირდაპირ, ანუ ყველა ეს ადამიანი, ვინც ყველა ეს ადამიანი ვიზიათ ჩვენ ვაწყობთ ახლა რაიონულ ორგანიზაციებს, ყველა ახლა აი ამ წუთებში მიმდინარეობს პროცესი, რომ ზოგს საქმეს უკერავენ, ზოგს უკვე იბარებენ, ზოგს ატყობინებენ, რომ დაგიბარებენ, 4 უკვე დაიჭერეს, ანუ სიგნალი მოდის, რომ პირდაპირ ძალისმიერად და ახლა არჩევნების манипуляция და არჩევნებში უპატიოსნო ჯოხის გადატეხვა არჩევნების დღეს არ ხდება, ხო? ეს იწყება რამდენიმე თვით ადრე და აი ესე იწყება, როცა შენ არაძლევ პარტია საშუალებას, ახლა წინა არჩევნებზე რომ ვისაუბროთ, ახლა გენერალურ მდივანს და იმას აღარ ვახსენებ, თბილისის პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარეს, რომელიც ისე ზეწოლის ქვეშ იყო, მაგრამ ის რაღაც რანგის, მაღალი რანგის პოლიტიკური ლიდერები არიან, ხო? იქიდან გასაგებია რაღაც დავა. აქ ახლა სადაც კი ჩვენ ნახეთ, რომ რაღაცა გარკვეული პერსპექტიული პარტიული ორგანიზაცია ყალიბდება, რომელსაც აქვს შანსი იბრძოლოს ადგილობრივ თვითმმართველობაში, ყველგან პროკურატურის ძალით უბრალოდ აიჭერენ. და დღეს Transparency International-ს გამოაქვეყნა თავის განცხადება, ანუ საქართველოს ორგანიზაცია Transparency-ს, რომ ეს დაუშვებელია, ეს თიმოქმედება არჩევნების წინ ეს თი რამე ხდება. მოდი, კითხოთ ბატონ დავით. მარტივად არ, მარტივად უნდა ითქვას, ხო? ადგილობრივ თვითმმართველობა ისე აიღო ხელისუფლებამ 2012 წელს გამარჯვებულმა ხელისუფლებამ, რომ არჩევნები არ ჩატარებულა, ხო? მაგრამ უმრავლეს რაიონებში საქართველოს უბრალოდ ზოგან ზეწოლით, შანტაჟით, გადაბირებით, ზოგან დაჭერით, ზოგან ასე თქვა დაშინებით, თითქმის ყველგან ადგილობრივი ხელისუფლება ხელში აიღეს, მაგრამ ის რომ ამ არჩევნების წინ იქ სამხარ კონკურენტ პარტიას, თავარ კონკურენტ პარტიას, სადაც უჩდება შანსი, რომ იქ პარტიული ორგანიზაცია დაალაგოს, იქ მიხვდება უბრალოდ დაიჭირო ადამიანები, ხო? ასე დაწყება საარჩევნო ციკლის უბრალოდ წარმოუდგენელი ხა არანაირი წყნარი და მშვიდი არჩევნები აქ არ გამოვა. თუ ამ გზაზე დადგა, ასე ვთქვათ, ხელისუფლება. იზი არ არის ნაწილობრივ მაინც იმას, იმიტომ რომ ვიცით მართველი გუნდის პოზიციაც, მაგრამ ამ დაკავებებსა და ვთქვათ არჩევნ მომსალოდნო თვითმართველობის არჩევნებს ან ზოგადად თვითმართველობებში მიმდინარე პროცესებს კონდეს ერთმანეთთან კავშირი. არ ხედავთ ამაში რაღაც პოლიტიკურ ნიშნებს ვთქვათ თქვენ? ვერ გავიზიარებ იმ უბრალო მიზეზს გამო, რომ ეს იქნებოდა რეალობის საწინააღმდეგო. ასე საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები, ძალიან სუფთად ჩატარებული არჩევნების შედეგები. სამი ერთზეა სხვაობა. როცა ძალიან კონკურენტუნარიანი კანდიდატი ყავდა ნაციონალურ მოძრაობას. ამასე რომ ჩვენ ახლა ბატონმა გიორგიმ ზანა რომ თავარი კონკურენტული ოპოზიციური ძალა ნაციონალურ მოძრაობა კოალიცია ქართული ოცნების კონკურენტი არც საპრეზიდენტო არჩევნების დროს იყო. ის ბურჯანის კონკურენტი იყო და ბურჯანძეს მოუგო მეორე ადგილს. ეხლა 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 თვითმართველობის არჩევნებში შევხვდეთ კიდე, აი ორჯერ ხვდებით ამ ეტაპში. მესამეჯერად შევხვდეთ თვითმართველობის არჩევნებს, მე ვისაუბროთ, აი პროგნოზს ვაკეთებ. არ იქნება ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების კონკურენტი, მას ექნება მეორე მესამე ადგილისთვის ბრძოლა. თუმცა ახლა სხვა ბარიერით იქნება ყველა ქალაქში არჩეული მისარი მერი. დღევანდელ არასაპარლამენტო ოპოზიციას. ამიტომ არანაირი საჭიროება
იმისა, რომ პოლიტიკური ოპონენტია და არ იქა ახლა ძალიან შევშინდით და ამის გამო იმათ ხელი შეუშალთ, ამის საჭიროება დღეს კოალიციას არ აქვს. ჩვენ ცუდი სიებით კარგი არჩევნები ჩავატარეთ საპრეზიდენტო 2013 წელს, კარგი სიებით ბუნებრივია უკეთეს არჩევნებში და ჩვენ გვექნება კარგი სიები. აი შერჩევითი სამართალი კლასიკურ გაგებაში რა არის? შერჩევითი სამართალია, როცა მაგალითად საგარეჯოში გამგებელსა და გამგეობას ეთავებიან 200,000 ლარს, მაგრამ იმიტომ რომ ის ამ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, წარმომადგენელია, ეგრევე უკეთებენ განრიდებას და საქმეს ხურავენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ხონზე რაზეაც გეუბნებით. 4 წლის წინ 12,000 ლარის შეშის დარიგებაზე წინასწარ პატიმრობას ეთხოვე და იჭერენ, იმიტომ რომ იციან, რომ იმ ადამიანმა ერთი კვირის მერე ნაციონალური მოძრაობის ორგანიზაციის პრაიმერში უნდა მიიღოს მონაწილეობა. აი ეს არის კლასიკური შერჩევითი სამართალი. აქ 200,000-ზე თვალი დავხუჭოთ, არსებულ დანაშაულზე, თუ არ აღიარეთ დანაშაული, განრიდებას ვერ გიკეთებენ. არსებულ დანაშაულზე, ასე ვთქვათ, თვალის დახუჭვა და ამ შემთხვევაში ადამიანის წინასწარ პატიმრობაში გაშვება 12,000 ლარის გამო, ეგრეთ წოდებულ სამოხელეო დანაშაულზე, რომელიც არის აბსოლუტურად შეკერილი ბრალდება. კიდე აგიხსნით რა არის შერჩევითი სამართალი, როცა ორი ადამიანი თბილისის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სივრცეს რო გადავხედოთ, ეხ გვარების დასახელება არ მინდა. ერთი და იგივე საქმეზე ედავებიან, ერთი გადადეს ქართულ ოცნებაში და საქმე იხურება და მეორეს დაძდევს პროკურატურა ბოლომდე და უნდა რომ ჩასვა ციხეში. ეს არის კლასიკური გაგები შერჩევითი სამართალი. მე კი არ ვეუბნები ბატონ დავითს, რომ ბატონ დავითს ახლა პირადად ძალიან ეშენია ნაციონალური მოძრაობის კონკურენციის. თუმცა იმასაც თქვენ ადგილას არ გავიმეორებდი, რასაც ქართული ოცნების სხვა წარმომადგენლები ამბობენ, რომ აი იქ ბურჯანაძე და ნაციონალური მოძრაობა და ივანიშვილი არც მალავდა თავის სურვილს, რომ თავარი ოპოზიცია ჩვენ კი არ ვიყოთ, ბურჯანაძე იყოს. გასაგებია, მაგრამ საიდან მოდის ეს სურვილები და საიდან მოდის ეს, ვთქვათ, იდეა, რომ საქართველოში არსებობდეს პრორუსული, ძლიერი, ამავე დროს მარგინალური და ყველაფერზე წამსვლელი ოპოზიცია, ეს მე არ ვიცი, მაგრამ მეორეს ხო ეს სურვილი, რომ ნაციონალური მოძრაობა ეხლა ახალი ტაქტიკა აქვს, მოდით სერიოზულად არ აღვიქვათ. გასაგებია, მოდით თუ არ გინდათ სერიოზულად აღიქვათ პროკურატურას, ფინანსურ პოლიციას, ყველა ძალოვანს არ უნდა ქონდეს ბრძანება პირდაპირ, რომ ყველგან, ყველა რაიონში, ყველა რაიონულ ორგანიზაციაში, თუ კი ნაციონალურ მოძრაობას მარტივი შანსი აქვს, სერიოზული კონკურენცია გაწიოს, მიდი და დაიჭირეთ, ჯერ დაიჭირეთ და მე მეფიქრეთ რა ზეიჭირეთ. დავალებით მოქმედებს პროკურატურა, ჯერ დაიჭიროს ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელი და მე მეფიქროს რა ზე დაიჭირა. Ну, როგორც საქმე ყოველთვის გამოჩნდა. კაცები ნაკლებად ინფორმირებული ან სწორად არ არის ინფორმირებული? საგარეჯოს გულის ხო? საგარეჯოს გამგებლის და გამგებლის მოადგილის და კიდე რამდენიმე ადამიანი იყო. გამგებლის კავშირდებოდა მათ მიმართ საქმე შეწყდა, ეს ხალხი გამართლდა. გამართლდა. პროკურატურა მიქარა მათ. ანუ განრიდება არის. ეს ხალხი გამართლდა. სულ გამართლდა. მოგჩვენეთ, ესენი მართლები არიან. საქმე შეწყდა. იქ საქმე შეწყდა. პროკურატურა უკან წაიღო. შეფთვის ამას დიდი მნიშვნელობა არა, გამართა თუ განრიდება გაუკეთეს, მაგრამ განრიდება გაუკეთეს ბატონო. არა, გამგებელს არაფერი განრიდება არ გაუკეთეს და აცმის მოადგილეს. არა, დიდს არაფერს არ აცმის. მოდი, მე მაგას დავთამაზე, მე მაქვს კითხვა და ბატონო საქმეზეც გამართა. ამარჩევნებზე რომ საუბრობ. კი, გამართა. ხო, გამართა. ხო, გამართა. ტრაქტორების საქმეზე გამართა. ანუ შეწყდა საქმეც, აიღო პროკურატურა. რა თქმა უნდა, ტრაქტორების საქმეზე, ტრაქტორების საქმეზე განრიდება იყო კორუმპირებული. აი ეს არის შერჩევითი სამართალი. განრიდება გაუკეთეს ტრაქტორების საქმეზე იმ ადამიანებს, მაგრამ ეხლა აღარ გვინდა ამაზე დავა. ეს გასწობა გაქვთ? მე არ ვფიქრობ, ბატონო, მიფიქრე ანუ ეს გასწობა. მე არ ვფიქრობ. მე სულ მქონდა განწყობა, რომ პროკურატურა პრემიერ-მინისტრის, ახლა უკვე მოქალაქე პრემიერ-მინისტრის, ეხლანდელი პრემიერ-მინისტრის, გენპროკურორის მოადგილის სულ ყოველას განცხადებებს, რომ აქ რაღაც დიდი კორუფციული სქემა იყო და არჩევნებს დაუბრუნდა თქვენ თამაკი. ხოდა და რა დატოვა საქართველოს არ ყოფილა კორუფციული სქემა. თქვენ და იყო მე ესეთი მოსაზრებებს გამოითქვა, რომ აი კანდიდატურა ისეთი ძლიერი არ ყავს ქართულ ოცნებას და შესაძლოა თქვენ ამბობდით, რომ არ გვეშინია თქო ჩვენ თქვენი კონკურენტები არ ვართ, მაგრამ ნარმანია შემთხვევაში, როდესაც არის შედეგები, რაღაცა მინდა კითხო. მესმის, მაგრამ როდესაც იყო ბარიერზე საუბარი, ამაზე მინდა უბრალოდ ბოლო კითხვა დაგისვა. თქვენ 50%-ზე საუბარი, მე 40%-ზე დაიწყე. საერთო მესიჯია, რომ ნაციონალური მოძრაობა დიდი კონკურენტი არ არის, მაგრამ რეალური პოლიტიკური სურათი დღეს არის ასეთი. რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობა არის ყველაზე მაღალი რეიტინგი. უდაო, მთავარი ოპოზიციური ძალა ვართ ჩვენ. ეხა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა რამდენიც არ უნდა იძახოს, რომ მე საერთოდ არ ამბობ ოპოზიციად ნაციონალურ მოძრაობას. ამ პრეზიდენტმა მარგველაშვილმა რამდენიც არ უნდა ფასო. აი ესე ჩემთვის ოპოზიცია არ არის. 61 აქვს კოალიციას ბოლოკლევი და 9 აქვს ნაციონალურ მოძრაობას.
აი თუ ეს ასეა, ოპოზიციას არასამართლოს მითუმეტეს ის კითხვა ბატონო დავითს. კვლევა, ყველაზე კარგი კვლევა, ბოლო იყო არჩევნები, ხო? კი, სამჯერ მეტი აქვს. ძალიან კარგად მახსოვს არჩევნების შედეგები. 72-25. ჩვენ განსხვავებით. კარგი, მადლობა. ჩვენ განსხვავებით იმ ოპოზიციისგან, რომელიც ჩვენ გვყავდა, კვლევებს, სოციოლოგიურ კვლევებს, კომპეტენტურს. ამას ვამბობ, ამიტომ არჩევნების შედეგმა, არჩევნების შედეგი მაშინ აღარ გვინდა ამაზე დავასრულოთ, კამათი ჩავდება ჩვენი გადაცემა დასრულდა ფაქტობრივად. კვლევების არჩევნებისთვის ჩვენ ძალიან ბევრი ნაბიჯი გადავდგით. ძალიან ბევრი სხვა ახალი კოდექსი შეიძლება მაგრამ ბარიერზე მიდა და უბრალოდ რატომ აღარ 50 და რატომ 40 იმიტომ რომ აქაც გაჩნდა ეს კითხვა რომ ხომ არ აი კანდიდატთან მიმართებაში ხომ არ აქვს ის აი მოდი 50%-ის გადალახოს აი გეუბნებით რომ 50%-ის გადალახოს ამ ბარიერზე გადალახოს შესაძლოა ვერ იყოს ისეთი განცხადებები რაკაც და ოპოზიციის ხრიდან არასაპარლამენტო ოპოზიციის ხრიდან და გეტყვით შევდოთ შევამოწმოთ მე თქვენ არ მოგმართავთ მიმართა იმ ხალხს მესმის მაგრამ ამ ინტერესებს რა იყო მიზეზი 50-დან 40-ზე გადმოსვლა ეს მითხარ ქართული ოცნების კანდიდატს შეუძლია 40%-ის გადალახვა და მას არ შეუძლია 50%-ის და ყველგან 50%-ია გარდა თბილისის ამ დოკუმენტში და მას არ შეუძლია 50%-ის გადალახვა მაშინ 50% მეორე ტურში მას ხო უფრო აწყობს იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა და ბურჯანაზე თუ სხვა არასაპარლამენტო ოპოზიცია ვერ იკურება გამოყვება ნაციონალური მეორე ტურში თქვენ დაგავიწყდათ ხმებს ვიღებ თქვენ დაგავიწყდათ ბურჯანის ხალხი ეს ვარაუდია მაგრამ მოქალაქის მოქალაქის კატეგორიული პოზიცია რომ მეორე ტური ასათ არ უნდა იყოს დაგავიწყდათ მე გეუბნები 40% არის პირდაპირ მორგებული ჩატარებულ კვლევებზე სადაც იციან 40% არის ის ზღვარი რაც შეიძლება იყოს ნარმონია აი ეს ეგრე არის აბა ნაორმალურად ჩვენი პასუხი ამაზე ჩვენი პასუხიდან მოვჩიტ 40 კონკრეტულ კანდიდატებზე მორგებული პროცენტი არის ბატონ დავით ეს თქვენ ძალიან კარგად ეს არის სწორედ ტყუილია აქ ჩემთან დასწრებით მაინც არ მეგონა რომ ქალბატონი იყოს ამ ხელა იმას მოუყვებოდით აქ ამბავს რომ არაცხობს აცხობს მეორე ტური ქართულოცნებას ქართულოცნება ეხლა რო 50% ჩვენ ყველაზე მეტად გვაცხობს იმიტომ ბურჟანაძე ხმას არ მოქცევს პოლიტიკური კეთრია დღეს ნაციონალური მოძრაობა და ვერ მე პოლიტიკურ ტერმინალ თქვენ თქვენ მეორე ტურში ერთ ხმასაც ვერ იმატებთ ბატონ დავით ამიტომ არჩევნები მოვადა ვინ რაკეთებს მაგრამ რატომ არ მოდი მე მიპასუხე ძალიან გთხოვთ მორჩეთ კამათი რა არის არაფერი არის თუ აწყობს მაშინ რატომ არა 50 იმეს არასამართლო თქოს მოგებული ქართული ოცნების მიმდინარე ხო ამიტომ ისრაელში თავის დროზე მოიწვია და დავასრულე ბარიერი ისრაელში ტარდება 40%-იანი ბარიერით თვითმართველობაში მერების არჩევნები ბატონ დავით ხელია მოწერილი მაშინ როცა ოპოზიციაში იყო ბატონ დავით ხელია წერილი ბატონ დავით ხელია მოწერილი როცა ოპოზიციაში იყო მოთხოვნას რომ 50% თუ არ იქნება ბარიერი 50 თუ არ იქნება ბარიერი ეს საერთოდ არანაირი ბარიერი არ არის ერთიანი არ არის პოზიცია უმრავლესობა საბოლოო გადაწყვეტილება რა იქნება ოპოზიციაში იყო 50%-იან ბარიერს თუ და იმ სავალდებულო მინიმუმად დემოკრატიისთვის რაც უნდა იყოს არა დემოკრატიის თემა არის გასაგებია ბოლო პასუხი მოდი მოვიხსნით ეხლა ეს უკვე აღარ თulis 50% სავალდებულო მინიმუმად ეხლა უკვე თulis 40 გასაგებია და რატომ რატომ პასუხი ბატონმა დავითმა და დავასრულეთ რატომ არის ბევრი რატომ აღარ თulis დღეს სავალდებულო იაბაზე უპასუხია და იმით დღეს ფლეშ უფრო გვაცხოს კოალიციაში არის ეს პარტია ჩვენ მქონდა დეკლარირებული ყოველთვის რომ 50%-იანი ბარიერი არის საუკეთესო მითუმეტეს, როდესაც თქვა თბილის მერობაზე ირაკლი ალასანია იყო თავარი ოპოზიციონერი კანდიდატი, ეგ შედეგებს დაადასტურა. ამიტომ ჩვენ მაშინ 50%-იანი ბარიერი პრაგმატულად ვაწყოთ. მეწველები მაშინაც ამბობდნენ, რომ ნული მინდა ბარიერიო. დღესაც ეს პოზიცია ჰქონდათ. ამიტომ ამ კოალიციაში ეს არის ერთ-ერთი მოტივი, მაგრამ კოალიციის შეთანხმება 40-ზე ამოვიდნენ ისინი, ვისაც სულ არ უნდოდა. ამ პატიოსან ხალხს 30%-ზე ზევით 1% ვერავაწევიათ, ეხლა 40%-ია. ეს 40% დამთავრდება არჩევნები, ნახავთ შედეგებს. ახსნა რა, ამას გეკითხებით რატომ 40%-ია, ამას მითხარ, არგუმენტი და დავასრულე. არ დაიჯეროთ, რომ რესპუბლიკელებსა და მრეწველებს შორის კომპრომისის შედეგია ეს 40%. უბრალოდ რესპუბლიკელებს მართლა ყველაზე ნაკლებად დავაბრალებ, ასე ვთქვათ, რომ ხელის გადამგრეხავი ცვლილებების შემოტანა უნდათ. მაგრამ კოალიციაში გაიმარჯვა იმ პოზიციამ, კოალიციაში გაიმარჯვა 40%-იანი ბარიერის. გაიმარჯვა იმ პოზიციამ, რომ ხელისუფლების ინტერესებს თავიდან ბოლომდე მოარგონ ყველაფერი და არათუ ამან გაიმარჯვა. გაიმარჯვა სტრატეგიულმა გადაწყვეტილებამ, რომ თუ სადმე კონკურენციის რისკი აქვს, იქ უბრალოდ ადამიანები დაიჭირონ, ეხა ეს გადაწყვეტილება მიიღეს და რესპუბლიკელების პოზიცია ამ შემთხვევაში ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ ვერ გაიტანეს თავისი და თუგინეთ მეორე ცალკე რესპუბლიკელებს დაუძახეთ და კითხეთ, რა ვერ გაიტანეს ამერი რა როიჩე 40 წრა დემოკრატიის საკითხია?
Ძალიან საინტერესო გადაცემა გელდება დარჩით ჩვენს სახლზე. დიდი მადლობა. მადლობა.